Kalakis centrshi, mziuri shenobashi, mesame sartulze gaixsna tanamedrove stilis sabanketo darbazi. Ak tkuen gtavazoben sasiamovno garemos, gurmanebistvis delikatur ugemrieles tsiv da tskhel kartul traditsiul da evropul kerdzebs. Მომხმარებელს ასევე სთავაზობენ სადღესასწაულო წვეულებების, კორპორატიული საღამოებისა და პრეზენტაციებისთვის ლანჩებსა და ალაფურშეტებს. Დარბაში დამონტაჟებული მონიტორი კი თქვენ საშუალებას გაძლევთ მოისმინოთ როგორც გემოვნებიანი სასურველი მუსიკა, ასევე გამოიყენოთ სლაიდშოუებისთვის. Შეკვეთა ხორციელდება დამკვეთის გემოვნებისა და სურვილის გათვალისწინებით. Ეწვიეთ დარბაზს და დააგემოვნეთ განსხვავებული ქართული და ევროპული სამზარეულო.